უბრალოდ ფულია საფასური ჩვენი ქმედებების რა. და რა ძალიან აი რა მაცინებს შინში კლეოპატრას რო მოვიდე რა. ეგზორციზმი. ჟიბურდი ჟიჟი. ბავშვობიდან კი ვიცი. ო ო ო. გახარ ხო ხარ? მიდი მიდი. ღვიძლში და დაუ. ბიჭო თავს ვიცავი და ანუ მე მირტყავს ჩარლზი მირტყავს და კაი მთლიანად. აი გამოიწ აი face to face. ნახე. აი მაჩა? ფეხებში ის გავიწვევ თვითონ. მოდი ვითომ მე ვარ. აი ესე ხო. აი ესე ხო. ბლე ვერ გავაგრძელე. ეს ხო. ესე ხო ვიცავ რა. აი ესე ხო ვიცავ თავს ესე პამ პამ მირტყავს პამ პამ და მუცელში ბუმ ღვიძლი. აი მას ხელს. გაშალა. თან ანუ ამ ხელს არ ვიშორებ, ამ ხელს არ ვიშორებ, იმიტომ რომ მე რო ვარტყავ ამ ხელს, შეიძლება ამან გამომიქნეს და ბამ ბამ მაჩერე და ბუმ! მარჯვენა ბუმ! ხო. ანუ წინ ხო მოდიოდა ჩარლზი და უყურე ბუმ ბუმ და გამოიწვევ და ბუმ. ბუმ და გამოიწვია და ბუმ ეგრე? აი ბიჭო აი ეგრევე. ეხლა გეტყვი ჩარლზს როგორ დავამარცხებდი რა, ანუ ხელს ვკრავ, გაიწევა ცოტა და ელე ბრაზილიანო და ბუმ! ჭვარ დანოკაუტების ვიცავ. აი ესე გავაკეთებდი ბრაზილიურ ცეკვას. და ბუმ! ბოლოს დააყოლები ხო ეს? ბუმ! ეგრევე რა. ბუმ! შეხედე? აი ეს ხელი მიგაქვს 90 გრადუსით და ბუმ! ერთი ბუმ! ბუმ! შენ კარგად დააკვირდი, რა კიდე ქენი ეგრე. ბუმ! მე როგორ ვიზამ? ჯონ ჯონსი მიდგას წინ. ბუმ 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 ბუმ! კაი, მე როგორ ვიზამ? ბუმ ბუმ ბუმ! ბუმ! გამოვიშ და წყვიტავ. რა, ჯად ხარ? ქამერა გასწორე.